აქვს პატივი ანა ლაპიაშვილთან ერთად საქმიანების მურიგი გმირი წარმოგიდგინოთ. თეიმურაზ მურვანიძე, ნუ დაიბნევით, საუბარია ბატონ მურაზ მურვანიძეზე, ზუსტად ასე იცნობს მას საზოგადოება. Მე ორი თემა მაქვს ბატონ მურასთან დაკავშირებით, რაც შესაძლოა შემიძლია ვთქვა. Პირველი, ის დიდად არანებივრებს საზოგადოებას მედიასთან ურთიერთობით და გულისხმობს საჯაროობით. Ეს ერთი და მხოლოდ გარკვეულ ძალიან იშვიათ შემთხვევებში უშვებს ამ თემაზე გამონაკლისს. Და მეორე, მურაზ მურვანიძის პიროვნებიდან და საქმიანობიდან გამომდინარე, თუ ვინმეს ესადაგება სიტყვა კოლორიტი, მისი კიდევ ერთხელ ამბობ, საქმიანობიდან გამომდინარე და კოლორიტის კლასიკური გაგებით და ასევე კოლორიტის ჩვენებური, თბილისური, ანგრევად ქართული გაგებით, ეს სწორედ ბატონი მურაზ მურვანიძეა და დღეს სულიად განსხვავებულ მის მხარეებს ვესტები წარმოგიდგინოთ, მით უმეტეს ამ თემაზე და ამ ვიდეო ისტორიაზე მუშაობას არაერთი დღე და ღამე მიეძღვნა. მე მას მადლობას უხდი, რომ ანანა ვანჯგალაძესთან ერთად ეს შესაძლებლობა მოგცა. ილავშიდობის. ილავშიდობის. რა შეგვიძლია? ქალაქელობა, აბსოლუტურად გეთახოვე ქალაქი და ეს მისთვის ძალიან განსაკუთრებული და ესეთი საინტერესო და საყვარელი თემაც არის, დღემდე ასე რჩება. სხვათა შორის მუშაობის დროს ძალიან ბევრი ვიფიქრე, რომ ეს ტრადიციული რეპორტაჟული სტილით წავსულიყავი და იქ ყოფილიყო, თქვა, ტექსტით დაწერილი და საუბრა მასზე, მაგრამ მე მივხვდი, რომ იმდენად ბევრი და იმდენად საინტერესოა, რასაც ლაპარაკობს, რომ მაქსიმალურად მისთვის უნდა დამეთმო დრო და გული მწყდება, რომ ბევრი რამ რაც გადავიღეთ, ალბათ სხვა დროსაც გავაკეთებთ ან სხვა რაღაცას გავაკეთებთ უკვე და იქ მოხდება ამ ინტერვიუს ნაწილიც, ამოვიღეთ და დარჩა ესეთი ოქროს ფონჩი, ასე ვთქვათ. ხო, ჩვენს ფონჩი. მე იშვიათად შემხვედრია და თქვენც ალბათ ადამიანი, რომელსაც ასეთ საინტერესო ცხოვრებით ეცხოვროს. ამდენი მართლა ესეთი მნიშვნელოვანი რამ გაეკეთებინოს, ასეთი მრავალფეროვანი იყოს, ასეთი კონტრასტული იყოს და განსაკუთრებით ეს მაშინ, როდესაც ეს ქვეყანა დაკეტილი იყო და მურაზ მურვანიძე კიდე მის გარეთ იყო და მისი სახელი იქ იცოდნენ. სხვა შეიძლება გული მწყდება მეც ბატონ მურასთან ერთად, იმიტომ რომ თვითონაც ამბობს, როდესაც მეტროპოლიტენ ოპერა გთავაზობ შენ ხელშეკრულებას გიდებს 99 წელში, რომ დარჩი და აქ იყავი და აქ იმუშავე და შენ ჩამოდიხარ და აქ მისი სრული გამოყენება არ ხდება, გულდასაწყვეტი ნამდვილად არის. აი მისი შეხვედრები, თუნდაც რომ ჩამოუთვალოთ, ვისთან უთანამშრომლია, რომელ სცენებზე მდგარა, რა უკეთებია, რა ვიცი, ნურიევი, რასტრაპოვიჩი, მონსერატ კავალიე, მორის ბეჟარი, ვერსაჩე, ну, салодардалистан არ უმუშავია, მაგრამ მათი ესეთი გაცვლითი პროგრამა ამოვიღეს ხათა შორის ეს დეტალიც, იმიტომ რომ საკმაოდ ვრცელი იყო და დიდი აი ეს პარადიგმა რაც მინდოდა მეჩვენები და მისი ესეთი არ ჩანდა, იმიტომ რომ დიდი დრო მიქონდა ამას. მე და მე კიდე მინდოდა რომ მურაზ მურვანიძეს ჩემი არც წარდგენა ჭირდება, არც პიარი ჭირდება და არაფერი ჩემი არ ჭირდება. უბრალოდ მე ჩავთვალე რომ სულიად ახალი თაობა მოვიდა, რომელმაც არ იცის როგორი ადამიანები ყავს მას, ან ყავდა და არ იცის აი მუცნაურ დროს როგორ საქმეს აკეთებდნენ და სად იდგნენ და როგორ ბრავოს იღებდნენ ისინი და ტაშს და ოვაციას. ტოპის. ხო, როდესაც ფიგარო წერ შენზე რო ფთხილად ფარდა იხდება და მურაზ მურვანიძის დეკორაციები იქნება, რომელიც ჩოკში ჩაგაგდებთ. ამით ყველაფერია, რა თქმა უნდა. ხო, წერტილი როგორც თელარა იყოდა. ჩვენი წერტილი არ დაისმევა ამ ისტორიაზე, რომელიც ბატონ მურაზ მურვანიძეს უკავშირდება, მას მოკითხვები საუკეთესო სურვილებით ჯანზე ყოფნა და იმ შემართებით, რომელთაც იგი მაგალითს გვაძლევს ყველას დანარჩენებს, საქმიანებს, რომ იყოს ზუსტად ისეთი პიროვნება იმ იდეალებით და იმ პრინციპებით, როგორიც თავად გახლავთ. მანა მანჯგალაძის მიერ მომზადებული ისტორია მურაზ მურვანიძეზე. გამახსენდა ეს და წავიდა და აღვადგინე გარკვეული ნაწილი მთელი ოპერის. 24 საათში გავაკეთე მთელი ოპერა და მე ეს იმქიდან გაკეთდა მაკეტი, რასტრაპოვიჩი მირეკავს.
ერთ კვირაში უნდა ჩამოიტანო ესკიზები ხავანშინა. ხავანშინა ეს ბუმბერაზე რაღაც უშველებელი ოპერა მოსებ. Სტატუსი, ნუ დიდი ასოებით მეწერა ესე. კოტე მახარაძის, მედეა ჩახავას, სოფიკო ჭიაურელის, თემურ ჩხეიძის, სიძე, მაკა მახარაძის, ქმარი, მერაბ თავაძის ძახალი. Დიდი ასოებით და წნიკი ასოებით. Murat Muradidze. Hai să te zapolit în dai. Nu, da, vii să o te chită în român. Nu, gere să te marinis teatrul, am arit scoi la zemi tot nepa, să mi dorim. Sus haneri teatrul, mai însu să le. Same po teatrul, mai însu. Zalian Movergian, ce mi-e? Marinis teatrul, didi teatrul, Ere Poloneci, ძალიან კარგად იმუშავენ. Frankfurtში, Hamburgში, Parisში, Londonში, Amerikaში. Metropoliteni, San Francisco Opera, Bostonის თეატრი და ისაქია, და Shrine Auditorium-ი კიდე, Los Angeles-ში. Სულყავდა. Ara, picrobde arhitectura ze, picrobde constructorul baze. Ne va ta constructorul era să am gămo nebe de ze dar ara să. Hatua e mai or plan ze ego mai ze. Nu ra han orosani viqavi, amitum io sakmeze tsavedi akademiashi. Ta khate gamotsda ze figura da mere Sergio Koblaze mogda 5-5 anichi chamozero da igrevin. Მეკითხებიან, აი გინდაო ბავშვობაში დაბრუნდე? ერთადერთ შემთხვევაში მამა თუ ცოცხალი იქნება. ბაზავდი ხო მამაჩემს უყოვთის. Მე კადრი მახსოვს ერთი, როცა წავიდა, როდესაც ჯდებოდა იქ და იქიდან დაიქნია ხელი, ეს კადრი მახსოვს. დავობის სამბავი რომ მოვიდა, დედაჩემ დაესა და მოკვდა რა ფაქტიურად. ხატავდი ბანზე. Ванзу хатауди царсит дидубеши езоши და ძია აშოტა ჩემ ზევი ცხოვრობდა და იქიდან მეუბნება მურაზიკჯან შენგან მაგარი ხუდოჟნიკი გამოვა თუ ორი რამე ნახავ ცხოვრებაში მე ვთქვი რა ძიაში კრემლი და არარატი შევედი დავხატე კრემლი არარატის ფონზე ბავშთა ნამუშევრების კონკურსი იყო მოსკოვში და ძია აშოტა მითხრა ის დახატეო და მაშინ პირველი პრემია მიიღებო მითხრა ლენის ახლი ულიანოვსკში პრემია მიიღე და პიონერ ხელმძღვანელმა თქვა რომ აქ მოიტანეო და მე წაიღე სახლშიო და მივიტანე სკოლაში და ესე შუაზე გავო ეს მეოდე ეს შენო და გაბრაზებული ვიყავი ხრუშოვი დავხატე გოჭის ტანით ყველა კლასში განთქმული ნამუშევარი არის რომელიც მინდა ავადგინო დავხატო ის ტიპი და დავხატო ის ხრებზე გაშლილი არწივი მე ისინი ფრთებით ფრთებით და შიშველი ქალი ეჭირა ესი კლანჯებში და ქალზე კივოდა ქალი და ზურგზეკის არწივი და არწივის ზურგზეკი და სტალინი იჯდა მე მსი დავიწყე ხატვა და მე ქიმიური ფანქრით ხატავდი მუსიკარი ნომერი პირველი ხელოვნება საერთოდ. ნომერი პირველი. მე გარკვეული დრო მუშაობ ვიდრე მთლიანად არ დავიმახსოვრებ მუსიკას. და თავიდან ბოლომდე თუ არ შემიძლია ყველა პარტიების უვერტიურის და ფინალის სიმღერა მანამდე მე არ ვიწყებ მუშაობას. კორსარზე მაგალითად ვიმუშავე მე მარტო ბიბლიოთეკაში ვიჯექი 2 თვეზე მეტი. რაში მდგომარეობს მისი უარყოფა, მისი არა, მისი ადრინდელი სიკვდილი თუ რაღაცა. დიდხანს ვერ ზდებ სცენაზე. ვერ ზლებ და ვერაზო. 3-4 წელიწადის სცენაზე და მერე გადიოდა იმ. გავაკეთე ეს ბალეტი და რამდენი ხანია თუ ისით მიდის? 36 წელიწადი. მუშაობაში ვარ საზიზღარი. აი მართლა. დესპოტი. რაც ეხება ეს იგი პროგრესს ყალინდელ დღეს მის აშენებას ვიცი რომ ჩემთვის ხო არ მინდა ეს უნდა გავაკეთო ყველაზე რთული ჩემთან არის მუშაობა მე ჩემთან რომ მუშაობ არა ყველაზე რთული ეს არის იმიტომ რომ
Iste te răgaz să vechte, ba și leu auf pet că deștigni. Mă îmi s-am caros și mi-a dat vinoful spectacolul, Romul Zeaz, compozitor, m-a dat zera muzica. Sușeț tomit dat zera sahelevi, s-a regisorul Samar Tulostan, gama o curene, soare vide sahelevi. Nu, monatile, dar el e o tirilen. Avtimandil, avtandile, tintinat, tini, da, nevstani, nevstani. Iste te că nimeni tu gabraz de vse, da. Bolia lui, da, cabinet. Da, amișem de, hedauro, urike bit muact, vefris avos nis tomebi. Hoi la bibliotecă, vedem mohi, gestam teli teatri kitulov, da. Mere, vi picrero, studi ce acme ce avidi, ne mitoro, insem ce kitulov smazde, de mi-ar masu, da, ce avidi, da, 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 Tanpa da gra conda, da hrite li sa da sari amazerari. Ai, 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 da hrite iacari. Cavalieri, salbat, ese caliar mcuarebia. Gala concerti ga ochete, medam niștez, merida și iari zalian serizul musicalului festivalului. Da, meridis festival, ga ochete, decorația da, costume, hoda. Zalian s-o de mușe biare, nicum se nis mușa chede. Sfițar nagi gagete, si se tiavi de maze, repetițiază. M-am sărat, da, ca da trei alda, s-ar iubi, da ce de bulim, ce avar da. O am hăla cali, mă aram o lovie, prima, s-o prime bire, a chivul ți uți dai să vedem. Bejars, mi va ți-o de ce mi eschizi, romelis, gavachete, rustavelis, teatristis, conda potovebiț, are buli, da? Principiul și amit găgeta mere ce aeria să cuie Van der Haydeni, John Van der Haydeni, sau de gunat elis gamge romomot. Tehnicul at cam jubesa este, cam avita mis cuie metamorfoze bi Andrei Malero. Costume Versace, Versace. Este fel epopia. Echlo să avem gost concerti, ho? Este data se buleba, sau ați mai ceva barbia, ჩვენი საკვირა 70% მიქონდა 70% მიქონდა აი პირველი პოლონეთში გავედი ხო და ოშო დამიდეს ხელშეგულება ну ორჯერ თუ სამჯერ მეტი ვიდრე აქ ვიღებ ხო ორჯერ აი კაც არ იყო მაინც დიდი ის გასაგანი ეს არ იყო მონტე კარლო და ეს არ იყო სხვა ქვეყნები სხვა ქვეყნები სადაც სადაც მაქსიმუმს ვიღებ ხო და maximum за мец. Да. 13% имат ми кондат. 13%. 70 амат. Да арапери абсолютно. Ес გამобиода гацилебит наклеби видре ак вигебди, хо? Эрти иго, ну сазваргати гавакете спектакль. Пирвели, эсе иги ай браво да ми вигеб Париж, имитро даинграйк преса. Mese de presă arța mi-a gătit să arăt arăz dros, arța ara vizi, arce mze, arț faze, arț. Arța mi-a gătit. Prasel de nu, ai ese de gapt hilept. Rodesat parda aihteba, muruenzis decorațebi, tkuen gaga gijept. Muruenzim dahie Paris. Gata mi-tarnes rusul de parval. Figarum da zera. Metropolitan Opera, numărul პირველი თეატრი. Imi-și că tu că ima să agzevit, că merg să ag teatri. Ho, da. Hator coordinatorat. Otmus dat schrațel și mi-i vigez, în adevă, dar ce ne lichavim. Hator coordinatorat Lincoln Centris. Mi-i vigavi coordinatorii cu el, și raunda, de rogur na monctari cu, că mă nebisim hrib. Nu, nu, pimitor, iz bagajul ăsta ce am avut, ne dă carcir de arcir de pita. Ești cu ce mi se scuela ze gamanat gurebeli dro. Ai eseti sudi dro mi arm cu neas, cu irom cargi iknebarom, vin si hris kenci, da visa sunt da merova, ce mi garda mi armi de merova. Mă gram, mi da, vigo, sakmeci, vitorom kada uscuit, am kalak izbedil bali, ho, sorry, mi vigo, aktivurim na celeova. Amitom. Multiplicația prosa interesează, a? Multiplicația, ai întotdeauna bășe vise să o agăteze. Bășe vise am tăvari, chiar.
Cogunam și Adrevani, Sazantro, Pomora, Savlasit, Reps. Nu te-ai salțat în ea, mi-te rog, mi-te rog, mi-te rog. Proiecte bi mac samoz da duc tormeti hectaris. Ca vodi odit imam de aia. Sunt etam de. Da, roa hectaris, liu sau vitui se da. E cum asta sau că te sunt adus hepsi? O mesa mea duce gavi de să pliești. Am nici de litre asta. Exi, vidre meriam arda angrie. Muzica? Am uitat la noi. Da? Ce mombi? Azi vrei de mombi.